ադրեմ շուտով է դեպքը ի՞նչ ապտուես գտածել վախտեմ ճուեն սամզարը ուշի սամզարը ուշի ամբողիա դի դի пиуре гвак უკვე მზად, ანუ картофеле гвак უკვე სწორედ მზად და დაუწყებთ пиურეს შეგემებას, მომზადებას. მიუხედავად იმისა, რომ пиуре ვითომ ძალიან მარტივია, მე ვიცი რომ ბევრჯერ არ მიჭამია გემრიელი пиურეს. სულ ან კონსისტენცია არის ხოლმე სხვანაირი, როგორიც არ უნდა იყოს, ან გემო, ესე რომ ეხა ყურადღებით მოусმენს ალბათ. ანუ მე წყალი გადაუწურე ბოლომდე, შეიძლება შემთხვევაში ტოვებენ წყალს და და ამიტომა წყალწყალა. მე ხო, მე მას არ მომწონს. მე არ მყავს, ოდესაც пиуре არ არის ბოლომდე გადალეს, არა, გადალესილი შესაბამისად აისინი რომ ხდება პატარა კარტოფილის ფილიშკები. ამ შემთხვევაში ფილიშკები. ესეთ პროფესიონალურ რესტორნებში სამზარე ანუ პროფესიონალ სამზარეულოებში სპეციალურ საწურში ატარებენ. აი, კი. ეს ბოლქვები არ შეხვდეს არა. ცუდი ტონია, როდესაც ეს ბოლქვები ხვდება პიურეში. შეგებია. ეს არ არის შეიძლება კარტოფილის დაბლენდერება შეიძლება. დაბლენდერება შეიძლება, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ესე უფრო კაი, აღარ გიშლით ხელს აბაგანაგზე. ბოლომდე გადაწურე და მარილს ამატებ როგორც მარილი დავამატეთ. და რაც თავარია ლიმონის ცედრა ჩავახეხეთ, ჩავახეხეთ მწვანე ლიმონის ცედრა, ყვითელი ლიმონის ცედრა, ან დაახლოებით ორი ლიმონის ცედრა გვჭირდება. აჰა. იმიტომ რომ საკმაოდ არომატულს ხდის ამ ჩვენ კერცს. აჰა. ხო, აი ამ ფორმით პიურა მართლა არასდროს დამიგემოვნებია, როდესაც ლიმონის ცედრას შევაზავებთ. და ცოტა სხვა საფეხურზე გადაყავს უკვე ჩვენი პიურა. აჰა. თქვენ გეგონათ რომ არც ძაძიკი არ გქონდათ გასინჯული, მაგრამ ახლა რომ ისნობდით თურმეს დროს დაახლოებით დაგჭირდება. თქვენ ძაძიკი ვიცით რა წაწყვეტს. სტრაფად ასრულე. 50-70 100 გრამი პიურე, ესა პიურე კარაქი. ამ თუ მოგვივა მეტი, არაფერი დაშავდება ამით, იმიტომ რომ კარტოფილი და კარაქი არიან და კარგად აქვს ძალიან კარგი მეგობრები. ეგ პროცესი ძალიან. მიდი ელენე, მიდი მოეხმარე და ამასობაში ილია სხვა რომ ეს გააკეთე. მოვდი, ვარ მოვდი. დავამატე ცოტა ნაღები. საკმარისი ექნება. იამი. მოვედი ვაკეში. ანუ შენ გინდა შავზე, ხო? შეძლებს და მიდიო დავწ. არი გარ არის თუ სხვა კაი მოხაშულია კარტოფილი და გუნიეთ რომ ვერ ვისა თუ რა ხდება იქეთე პატარა ის არის სიცილის ფესტივალის ჩემპიონია ყველაფერს იმეორებს მე ვუყურე შემდეგ ბალეტის სილეთებს რომ იმეორებ და ელენე და მგონია რომ ყველაფერს ისავ ეგეთი რაღაც რასაც ჩვენ ვერ ისავ არ არის შეგიძლია ყველაფერი გამოსულა კი გადავდივარ გადავდივარ აჰა მოდი ახლა ეს გავაკეთე კალია ძალიან მიშველე ერთი სოლი გაქვს უკვე დააგემო მაგრამ კარგი პიურე გასაგებია რომ პიურეს ელენე ამზადებს უკვე ელენეს ხელით ურევია ჩვენს კერცილი ამასობაში ჩვენ რა შევა ამასობაში ჩვენ გადავდივართ სალათზე ერთი წუთი სალათაც არის ან სალათის შემადგენელი ნაწილი ეს გამომჩა 4 კომპონენტიანი კერძის ერთ-ერთი ნაწილი. ისე შეხედაშორი შენ აღნიშნე რომ ამ სალატში იქნება ბრიუსელის კომპოსტო, ხო? რომელსაც რამდენიმე წლის წინ საერთოდ არ ცნობდით და ეხლა უკვე ისეთი პოპულარული გახდა, რომ ხშირად ჩნდება დახლეს. როგორც ბროკოლი. აჰა. აჰა. ბროკოლი მე ვეშევი. ბროკოლი უფრო აქტუალურია უკვე. ბრიუსელის კომპოსტო ძალიან გამიხარე, როდესაც ნახე სუპერმარკეტში. რა? ბრიუსელის კომპოსტო. იმიტომ რომ ძალიან კაი ბოსტნეულია. ბეკონთან ერთად გავაკეთებთ ასევე ქათამისშიც ჰქონდა ეს ბეკონის ნოტა და ამ შემთხვევაში ამ სალას მოუხდება ძალიან ეს ბეკონი და ილია მითხრა რომ გადაცემის დაწყებამდე რომ ნახევრად მოხარშული იქნება ხო თუნდაც პროპორცია ნახევრად შემწვარი იქნება გასაგებია ანუ ეს შემთხვევაში დიდხანს თუ შუ შემთხვევაში ეს პოსტნეული გამოყოფს წვენს და ანუ აღარ არის არც ესეთი გემრიელი არც ესეთი ჯანსაღი და მეკონი დადებითი თვისებებით იკარგება ხო როდესაც დიდხანს წვავთ ილია, მოდი რა ნახე რა. მე გური შეაფასე, არ დავწერე პიურეს გარეშე ილია. მე გური იდეალურად არის, აბა შეხედე. ეს არის იდეალური, კი. როგორც ილიამ თქვა, ცუდი ტონია, როცა კარტოფილი ხდება შიგნით. ჩვენ გვაქვს მშვენივრად კაიტონის კარტოფილი და კარგი კონსისტენცია. კარგი კონსისტენცია ეს. ელენე ყოჩო. მე ერთი თხოვნა მაქვს ილია შენთან მართლა ძალიან ხო რომელიმე 4 შაბათს რომელიმე 4 შაბათს გავაკეთოთ მწვანე სალათი ოღონდ რუკოლაც რო ჩავრთოთ იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ძალიან ბევრმა დიასახლისმა არ იცის რუკოლა
ისეთი გემრიელი მეც მიყვარს ის გემო აქვს აუცილებლად ჩავთავთ ყველას ვუთხრეთ და გავაგებინოთ და ხშირად მოიხმარენ და მართლა სასარგებლოც არის ძალიან გემრიელი უფრო რუკოლა სეზონი შემოდის ეხლა ანუ ის დაახლოებით ერთ კვირაში უკვე ქათმისფილე გვაქვს დღეს და რუკოლაზე წავედი მეც ასოციაციით იმიტომ რომ სალათი მაქვს გასინჯული სწორედ ქათმისფილეს და რუკოლას ფოთლების კომბინაციით და ძალიან გემრიელი იყო ეს ბეკონი ორი ნაჭერი დავდეთ ამ შემთხვევაში ჩვენ სალათში და დავამატებთ პრას რომელსაც აი ეს წვრილი ვჭრით აჰა პრასიც ეს დაჭრა ხო მოგწონს შეიძლება სასურველია ეს ყველაფერი ვამზადოთ მაღალ ცეცხლზე რომ ამ ბოსნეულმა არ გამოუშვას წვენი მოედი და კარამელის ეს ეს ბეკონს დავუმატებ ჩვენ ცოტა თაფლს ანუ იქნება შებოლილი ცოტა მოტკბო ცოტა ლიმონი აქაც ანუ ექსპერიმენტი გვაქვს კი ესეთი ექსპერიმენტი ანუ მარტივი სხვა და სხვა გემოს სინთეზი კი რაღაც მარტივი ინგრედიენტების დამატებით თავიდან ბოლომდე ვსვლით კერძის არს ანუ და გემოს შესაბამისად ეხლა რომ ხوار გამიბრეზდებით რომ ვთხოვო კიდე ილიას რომ გაგვიმეოროს თავიდან ბოლომდე ვიცი რომ გასინჯვა გეჩქარებათ მაგრამ მაყურებელი თუ ჩამოგვრჩა და წინანაბიჯები ვერ მოისმინა კარგად ერთხელ რომ გავუმეოროთ რა გავაკეთეთ და რას გავაკეთებთ. ესე იგი ჩვენ მოვამზადეთ კარტოფილის პიურე. ან შეულებროთ მოხარშეთ კარტოფილი, გადაუწურეთ წყალი ბოლომდე. დაუმატეთ დაახლოებით 1 კილო კარტოფილზე 100 გრამი ნახევი. 80-70 გრამი კარაქი. და ამოზილეთ მარილი პილპილი, დავამატეთ 2 ლიმნის ცედრა. რომელმაც აბსოლუტურად შეცვალა ჩვენი კერძის გემო. და რაც ბურჩიეთ მაყურებელს პრინციპში ის იყო რომ წყალი უმჯობესია რომ გადავწუროთ ბოლომდე. კი, ბოლომდე გადავწუროთ, რომ არ იყოს ჭყაპ-ჭყაპა და რაღაცნაირი ჩვენი პიურე და იყოს ესეთი. ფუმფულა, ჰაეროვანი და კრიმი. ხო, და არ ქვედა ისინი. ხო, ამატეთ ბრუსელის კომპოსტოს და ამატეთ ანუ სალათს არ შეეხება. გადავედით სალათს. გადავედით სალათზე, ესე იგი დავყარეთ ბეკონი, რომელიც იბრაწება პარალელურად უშვებს თავის გემოს ერთ კილო ნიორთან ერთად. დავამატეთ პრასი დაახლოებით 100 გრამი პრასი დავამატე. ბროკოლი დავამატეთ დაახლოებით კიდე დავამატოთ. 100 გრამი ბროკოლი. აუ ახლა მივხვდით ჩვენი ძაძიკის სოუსი ამ სალათასაც როგორ მოუხდება. ძალიან. კი, ამიტომაა, სწორედ ეს თქვა ილიამ პრინციპში, რომ ოთხივე კომპონენტი ამ კერძის ძალიან უხდება ერთმანეთს და ყველაფერი ყველაფერთან შეგიძლია გასინჯო. ძაძიკის სოუსი შეგიძლია მომაწოდო რა ხან ვახცენეთ, მოდი ჩვენს ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ ვუთხრათ იმისთვის, რომ არ გამორჩეს რაიმე დეტალი და რაიმე ინგრედიენტი, რომელიც ძალიან აგვიძლია. გვაქვს მაწონი შენ რაოდენობა შემახცენა, კარგი? კი. მაწონი რამდენი გჭირდება ძაძიკის 300 გრამი მე მაქვს ძაძიკისთვის დაახლოებით 400 გრამი ვიხმარით ამ შემთხვევაში 400 გრამი თუ ვინ რამდენს ერთი სუფრის კავზე არაჟანი კიტრი წვრილად დაჭრილი ჩვენ გადავწყვეტთ რომ დავჭრათ და არ გავხეხოთ გჭირდება მწვანილი და მწვანილი ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ კამა და პიტნა კამა და პიტნა ნიორი გჭირდება გამომრჩა რამე კი მარილი ციცაკა და მე მგონი კიდევ რაღაცა იყო. ა, ლიმნის წვენი და ზეითუნის ზეთი ერთი კოვზი. ამ დღეს საგანგებო შევარჩიე ისეთი კერძები სამივე, რომ არ ჭირდებოდეს ჩვენ მაყურებელს ეს ზუსტი გრამაჟი. ცოტა მისეს გასაკანი თავის რეცეპტორებს, თავის ფანტაზიას. გეთანხმები. ჩავთო კიდევ ერთხელ ეს შემოქმედებითობა და ანუ არა აქვს აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა, ბარდა იქნება მეტი ბროკოლი, იქნება მეტი თუ ისპანახი. ჩვენ მეტი მიყვარს. ჩვენ ზია დამოკიდებული. დედა, რას უნდა? ნახეთ როგორ ამათად გამოიყურება მწვანე პანე სალათი, თბილი მწვანე სალათა იქნება, რომელიც ახლა მზადდება. ბარდას ამატებს. ბარდას ამატებ და სულ ბოლოში დავამატებთ ისპანახს. უი ისპანახის ფოთლებს, რომელსაც მე მგონი მარტო საქართველოსში ხარშავენ, ხალხს რო ვაკეთებ, იმიტომ რომ ძალიან სასარგებლოა თავისთავად სოდოა, რასაც ამ მოხარშვის დროს კარგავს ამ თავის კარგთვისებებს. შესაბამისად გემოსაც. და ესე პირდაპირ დავჭრათ, დავამატოთ. ვაუ! შენი ისპანახი. ოჰო. ძალიან მაგარია.
ცუდა თუ რა შემიძლია რა ცუდა თუ რა შემიძლია ხო დღეს რაღაც საოცრება ხდება ხო ჩვენს გადაცემაში სამივე ძალიან შეიძლება მოვედი დავონილია მაგრამ ვიცოდი მე ვიცი რომ 4 შაბათობით არ უნდა ვისაუბროთ თან რა არის იცი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ისე დაემთხვა რომ ეს ყველა ინგრედიენტი რომლითაც ახლა ილია კერძებს ამზადებს სამივე ძალიან გვიყვარს ხო ანუ მარტივად დავაგემოვნებთ არ დაგვაიწყოს რომ გვაქვს ფილე რომელიც შევწვით დავბეგვეთ მანამდე მარილი პილპილი როზმარინი როზმარინი ხო განსხვავებული როზმარინი რომელიც იყიდება სუნელის სახით ყველგან მაგრამ კიდევ ერთხელ თუ შეუძლია ჩვენ დიასახლისებს სახში ქოთანში ვატეხავთ ღერუებს ბოლოში ძირში და ძალიან მალე ამოდის ისევე როგორც ბაზილიკი ხო შეგვიძლია კონდეს ესეთი ორანჟერია მწვანილების და ჩვენი სამზადის ანუ ზარეულობაც უფრო საინტერესო გახდება ფანტასტიკური კი ხალკე ჰობი ჩნდება თან სცენარებს მოული თან სამზარეულოთში რეალისტურად სცენარების მოვლა ერთგვარი თერაპიაც კი არის და ამას ხდება რო არის ალბათ ეს სცენარები ბალახები სუნელები მე პირადად რავი არ გადავწყვეტდი მზარეულობას ნამდვილად თუმცა რა ესეთია დავამატეთ პიტნა ამ სახლში გააქვს სცენარები თუ ყავს ვისაც სცენარე განსაკუთრებით უყვარს ამბობს რა ისე ლიმონიც ძალიან კარგია როცა შენი გაქვს თან ლამაზია ძალიან შეძლებს დაგვარათ კი ნუ ჩემებსაც მივაჩვიე ცოტა რა დილით რომ მიყვიძებ ესავმები მცენარეებს. იცი ეს არის ერთგვარი რიტუალია, რომელიც ძალიან სიამოვნებს თურმე მცენარეებს. როდესაც დილას იყვიძებ, ოჯახის წევრებსაც ესავმები და შემდეგ საგანგებო სალამს უწევ მცენარეებს. მცენარეებს არ ესავმებოდი, როარ მოგატყობთ, მაგრამ ატი მიცოდნენება დავიწყე. კარგად ხარობდნენ ამის მიუხედავად. კი, სხვა შორის. მეტყობა არ მოითხოვდნენ ამ სალამს მაინც და მაინც. ისე არის ხოლმე, რომ ყველა წეს ის დაცვით უვლიან ცენარებს, მაგრამ ამის მიუხედავად რატომღაც რაღაც არ მოწონთ და ვერ ხარობენ ხოლმე. ისე როგორც საჭირო. ჩემთან 1-2 ნერვებს მიშლი. ცოტა ხაფლი. ცოტა ხაფლი, კიდევ ერთი გემო ტკბილი. ერთი ჩაის კოსას. ოღონდ ცეცხლზე აღარ დგას, ხო? ცეცხლიდან გადმოვდი ცოტა ხანი, რომ ძალიან არ გაეშვა ეს წვენები. კი. თაქს აქვს ამ შემთხვევაში რისი თაფლი იქნება ილია თუ არ არის გადამწყვეტი? ჯობია იყოს ესეთი ყვავილების თაფლი, არამწარე, ანუ სამის თაფლი არ გვინდა, ხო? ისე თუმცა ესეთ გადაწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. დავამატოთ ცოტა მარილი, შეგვიძლია დავამატოთ სოიოსოუსი და უკვე ცოტა სხვაგან წაგვიყვანს ეს კერძი, ანუ ერთი მარტივი სოუსი, ცოტა ეს აზიური გემოების კერძი. მიდის, იმიტომ თაფლი, ასე მოთქმო უმამის გემოზე. აი ზუსტად ეს ის შემთხვევაა, როდესაც ეს სხვადასხვა გემოების შერწყმა არის თან იდეალურად მე ესე ვფიქრობ. იდეალურად გამოიყურება და გემოს შემდგომ ვეტყვით, მოახსენებთ მაყურებელს. ეხლა რას ვაკეთებთ და კეთო. ხო, ცოტა ლიმნის წვენი გვინდა დავაწუროთ ამ ყოველთვის ისე. ყოველთვის. მეც მომწონს, იმიტომ რომ ლიმნის წვენს რაღაცა მართლა სხვა გემოსკენ მიყვარს. ის პატარა დეტალია, მაგრამ სულის. სიკბოს იმჟავე და აბალანსებს კი ამ გემოებს. ნახეთ, რა ხმიანია, ცოტა კერძი განსაკუთრებით შველი. კი არა, სწორდას მე მსაკეთებს ხვათა შორის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერში გვაქვს ან ეს ლიმონი, ანუ ქათამშიც ვიხმარეთ, პიურეშიც ვიხმარეთ და ან შეკრავს ამ გემოებს. მიუხედავად იმისა, რომ გურმანი არ ვარ, რაღაცა სწორ რაღაცა ხო? ანუ ამ 4 კერძის გაერთიანებას ლიმონით შეუწყობს ხელს. საერთო ყველაში ეს არის, რომ ლიმონის წვენია გამოყენებული. ხო, ეს არის ჩვენი სალათი. ახლა გავაკეთოთ ამის სერვირება. ო, ახლა იწყება ძალიან საინტერესო. ესეც ბუნებრივი ალბათ დამოკიდებულია თვითონ ადამიანის გემოვნებაზე, როგორ სურს რომ გამოიყურებოდეს მის მიერ მომზადებული კერძი, მაგრამ ამ შემთხვევაში ილიას დაგუთმოთ, მოდი ეს მეცაკეთ გადავინაცვლებ და იყოს. ესეც ყველაფერი ესე დევს ბარაქიანთან, ქართულებს გვიყვარს ეს ბარაქიანი ულუფები. ცოტა ისეთ სოფლურ სტილში გადაწყვეტილი. ხო, რაღაც მე პირადად ძალიან სიამოვნებს, იმიტომ რომ ძალიან მადის ახსნილად გამოიყურება და ჩემი აზრით პირველი დანიშნულება საჭმლის არის, რომ მიგიზიდოს, მოგინდეს მისი გამოვნება. იცი რა მაინტერესებს, შენ ახლა ეს თებში გეყოფა ამ ყველა კერძის მოსათავსებლად? ოცდებით კი, ვიმყოფებით. კი ბატონო. ხის დაფაც დაამშვენებდა. ირაკლი ვეთახმები ილიას, რომ მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ არის გაწყობილი და როგორ გამოიყურება კერძი. ელენე ამოზილა, ესე იგი ფანტასტიკურად. გემზარეულს შეშურდებოდა. თავის თავს რო უკრავს ტარს. დაიმსახურა, დაიმსახურა. დიდი მადლობა.
შეგვიძლიათ სადოთ და ჩვენ პიურეს დავუმატოთ. მწვანე ბარდა ისპანახი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი გვაქვს მეორე სალათში. და არ გჭირდება ინგრედიენტები. არ გჭირდება ინგრედიენტების ხო? გამეორება. ერთი სული გვაქვს. მაგიდის გაწყობა ხო არ დავიწყოთ, ამიტომ რომ შეგვიძლია დავიწყოთ მაგიდის გაწყობა. ხო. ხო, ჩემს ყველა შენ თვითონ. ბენელი და ბიუჯი მიუსწრებით მაგიდას. ამაში მაინც დაგეხმარები. ფერებიც უხდება ერთმანეთს, ან ვიზუალურადაც უხდება ეს. ჩვენს მაგიდასაც და სუფრასაც მოუხდება ეს თეფშები, რომელიც ეს როგორ გამოიყურება, ძალიან ცუდად ვარ. ბაკო, თუ დახმარება დაგჭირდა, მეც ვარ. ჯერჯერობით 4 თეფში მაქვს და თავს ვარტმევ და ეს განსხვავებული ფერი იყოს ილიასი. კარგი. თეფში? ესე იგი. პიურე სალათი ახლა. ახლა გადავიდეთ თევზე, ის თევზე მეტი ქათამზე. შენახოდა დაჭერა. თევზი, აი, ენამ გიყივა ილია, თევს ველოდებით უახლოეს მომავალში. აუცილებლად. გონია რომ ძალიან რთული მოსამზადებელია თევზი. გეტყვი რატო? იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რჩება ხოლმე ბოლოს რაღაც უმი თევზის არომატი და გემო ძალიან ბევრ დიასახლის, რაც მე მაგალითად ძალიან არ მიყვარს და ვერც კი ფსინჯავ ამ შემთხვევაში. მარტივი მეთოდია ამისთვის უბრალოდ ვიხმაროთ ისევ ლიმონი. რომელიც ამ სუსს გააქროს. შეხედე რა. ვუყურებ. ვუყურებ, ხო, ვუყურებ და ველოდები. აი მე. ესეც ჩვენი ქათმის. ა, ზემოდან უნდა მოასხა ახლა ჩვენი соуსი? ახლა ჩვენი соуსი მოასხა ზემოდან, კი? აჰა. რართულია ახლა შეიძლება წინ გვაქვს კიდე. ისე გამოიყურება, მიფიქრებ, ძაძიკის соуსიც არ ჭირდება, ანუ ეს მოსხო. ხო შეიძლება რომ ცალკე მივართვა? ცალკე შეიძლება რომ მივართვათ, მაგრამ ნახე ვიზუალურად როგორ მოუხდება და ძალიან მშრალი არ იქნება შემდეგ უკვე ჩვენი კერძი კიც მარტო. კარგები ხართ შეფასებებში ძალიან. გიხდებათ ყურება. ლა ლა ლა. მართლა ფანტასტიკურად გამოიყურება. ცალკე შეგულია. ილია მზად არის ხო? მზად არის, კი? მე ადგილი უკვე ვიპოვე ჩემთვის ასე. კი, მოდი მაშინ ჩვენ და რაღაცა ბოლო დეტალია, ბოლო შტრიხი და ეს უბრალოდ ისე. ალა რა მაგარია. თან სწრაფად რომ ყველაფერი მოვასწროთ, იმიტომ რომ თან სწრაფად, აი უკვე ესე ველოდები, როდესაც აი უყურე ილია როგორ ვართ? დე და ილია შეიძლება მაგრებს და განსხვავებული თებში და იქით მიბძანდე. აქეთ დავჭდე რომ მოდი შენ ჩემკენ მოიწია ცოტა თუ გინდა რომ ზურგით არ აღმოჩნდე მაყურებელთან. ეს მინდა ეს სილამაზე რომ მაყურებელმა კარგად დააფიქსიროს და კარგად ნახოს. მანამდე არ არღვევ ხო კომბინაციას რომ დაფიქსირება მოვაც. რომ გადავიდოთ, გადავიდოთ. რისთვის არის? კი, ლამაზია, მაგრამ რისთვის არის? როგორ მომწონს? და მცადეთ აი ეს ვარიაციები, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ პიურე და სალათი ერთად, პიურე ქათამიძე, ანუ ყველაფერი ოთხივე კომპონენტი ერთმანეთთან უნდა იყოს ისეთ ჰარმონიაში. მე ფიქრობ კოზიზა. ყოჩაღალენე, როგორ სწორ რაღაცებს ფიქრობს. თუმცა ყოზის გარეშე ნახე მოახერხა ყველა ინგრედიენტის ცემსტებზე მოთავსება. შეა. ჩანგლის გარეშეც მოახერხებს აკო ეჭვი, მაგას მოთავსებას. მოდი კა. აი ხო დავაგემოვნოთ. დიდი მადლობა ელენე. პირველი ლუკმა. ოჰოჰო. ეცე და ეცე, მოვდივარ და მელოდეთ. საოცრება. ეს მაინტერესებს ხოლმე. უგემრიელესია. ყველაზე გემრიელი სადილია, მე მგონი რაც გამისინჯავს აქამდე. ილია, შენ დიდი მადლობა, რომ ესეთ გემრიელი ილია, ქათმის ხორცს რა უქენი, რომ ესეთი რბილია. რბილია, ხო. ქათმის ხორცს არაფერი განსაკუთრებული არ უქენით, უბრალოდ ესე მივბეგვეთ, დიდხანს არ გამოვაშენ ჩვენ ტაფაზე. ზირითადად. კი, იმიტომ რომ ზირითადად ამ ქათამს წვავენ ეს დევს ტაფაზე, დევს და მე ამოდი ცოტა ესეთი მშრალი. კიდევ ეგ აღვნიშნევამ, კიდევ გამიმეორებ, რომ ვიხმარეთ გაუყინავი ფილე და ურჩევ ჩვენ მაყურებელს. აა, ჯობია იყოს გაუყინავი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი. ეს რა არის ხელმისაწვდომი, აბსოლუტურად ხოლგან იყიდება, არც ისეთი სხვაობა არ არის ფაში და ამიტომ ვცეთ ყველამ ჩვენ თავის პატივით. აპლოდისმენტები ილიას ჩვენგან. ეს რა რესტორანში გამესინჯა, მოვიტყოდი შეფთან შეხვედრას ისეთია. ფაქტობრივად შევიდა ხოლმე და ჩვენთან. მიხარი რომ გავდივართ რეკლამაზე, ბევრ შევჭამ. დაყოლოთ რეკლამაში შემდეგ დავბრუნდებით.